ხოთხენცე ეკრანებზე. ჯვანია მააგდო, არც თუ კარგად, მაგრამ ბუთი ისევ ჩვენია და სუთიაშვილმა კლავ ჯვანია მოძებნა, რომელმაც შემოურბინა დერეფანს და კარგი დარტყმას გააკეთა, მიაბრუნა უკან ხუთიშვილმა და ლომიძე გააჩერეს. ამჯერად ძალიან ხიარული და სალაღობო თამაში წავიდა, ძალიან საინტერესო და გატრო კვირიკაშვილი. Trubozrauba, Lamazi, Danu Rapasi, Tanada Lelo, Kidewit. Esets ase Ishvilisevo, ai esia karga dagis da chemoluka, qolaperi gargi rats me vinatre rom bonuskuli davamtarot es matchi metki. Ase Ishvilits Lelos autoris deba mas mas erovni nakrebshi ar konda Lelo dadeguli es misi pirlia, 8 matchi ak natamashebi da ukve me9ria es da pirl Lelos ak აფორმებს თავის აქტივში, რასაც რა თქმა უნდა ულოცავ. ბეკოს აქტივშია ეს ეპიზოდიც, ხედავთ რა ლამაზად ითამაშა. ჯერ გაუძრა ეს სრულმოძრაობა და უკვე ეს პასი. ეს უკვე კლასიკა. ეს არის ლელო, რომელსაც ყველა რაგბის გულშემატკივარი ნახავს ბევრჯერ. ოპლა, რა ლამაზად გაატანა ბუთი შიგნით. ასე ისულის გამჩერებელი კი უკვე არავინ იყო, კაც პირველი ლელო, დასადები რას ქვია გამჩერებელი, რომ გააჩეროს. გილოცავ ძვირფასო გულშემატკივრებო, ულოცავ საქართველოს ნაკრებს, ულოცავ ასე ისულს, ულოცავ სუყელას, ვისაც გაუხარდა ეს ჩვენი შესანიშნავი გამარჯვება. იყო პრობლემები, ამაზე თვალის დახუჭა ნამდვილად არ შეიძლება, მაგრამ განსაკუთრებით დერეფანში.